როგორ უნდა მოიქცეთ თუ ჩვენი საცხოვრებელი ან პირადი ინფორმაციის დაცვა გვინდა, ვის უნდა მიმართოთ და ვინ შეძლებს ჩვენს დახმარებას? ამის შესახებ ვისაუბრებ სოფო შამუკიასთან, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატის იურისტთან. სოფო, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენთან სტუმრად და პირდაპირ კითხვით გადმოვალთ თქვენთან. ვიდეო თვალთვალი არის თუ არა ლეგიტიმური დაკვირვების მეთოდით თქვენი წარმოდგენით? მაგახსენებთ, თემა ნამდვილად აქტუალურია. ვიდეო თვალთვალის განხორციელებასთან მიმართებაში დღეს მოქმედი კანონმდებლობა აწესებს სპეციალურ წესებს. პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონი განსაზღვრავს იმ მიზნებს, რომელთა მისაღწევადაც ზოგადად ვიდეო თვალთვალის განხორციელება არის დასაშვები. ეს მიზნები არის დანაშაულის თავიდან აცილება, პირის საკუთრების უსაფრთხოების დაცვა, არასრულ წონის მამლეზე გავლენისგან დაცვა, საიდუმლო ინფორმაციის დაცვა და ასე შემდეგ. ამ მიზნების მისაღწევად კანონი ამბობს, რომ ვიდეო თვალთვალის განხორციელება არის დასაშვები. სოფო, სკოლებზე საუბრობდით ჩვენ ამ შემთხვევაში, როგორი უნდა იყოს ოპტიმალური სურათი, რომ ერთის მხრივ ბავშვების უფლებები არ დაირღვეს და არც პედაგოგების, და მეორე მხრივ იყოს გარემო უსაფრთხო და შედეგიანი ეს ნაბიჯი? ბატონო, როგორც უკვე აღნიშნე, მიზნები არის თვალსახად კანონით განსაზღვრული. ნუ ბოლო დროის აქტუალური თემებიდან გამომდინარე, პირის უსაფრთხოების დაცვის მიზნით ზოგადად მათ შორის ბავშვის ვიდეო თვალთვალის განხორციელება არის დასაშვები. თუმცა აუცილებელია, რომ ამ შემთხვევაში იქნეს დაცული კანონით გათვალისწინებული სხვა წესები. ვიდეო თვალთვალის მიმდინარეობის დროს უნდა იყოს განთავსებული შესაბამისი გამაფრთხილებელი ნიშნები ვიდეო თვალთვალის მიმდინარეობის თაობაზე. ამ ფორმით თავად მოქალაქეები, ბავშვები, მშობლები, სკოლაში შემავალი სხვა პირები ვიდეო თვალთვალის მიმდინარეობის თაობაზე ინფორმირებულებად იცვლებიან. სწორედ ამიტომ განსაზღვრავს კანონი ვიდეო თვალთვალის მიმდინარეობის თაობაზე გამართლებელი ნიშნის განთავსების აუცილებლობას. არის ასევე დადგენილი გამონაკლისები იმ შემთხვევაში, როცა ხდება უშუალოდ სამუშაო ადგილების ვიდეო თვალთვალი. ამ შემთხვევაში წერილობითი ფორმით უნდა იყოს დასაქმებული პირი, ნებისმიერი დასაქმებული პირი ინფორმირებული ვიდეო თვალთვალისა და მათი უფლებების თაობაზე. გავიტანე სოფო, საინტერესოა, ალბათ ეს კითხვა ლეგიტიმურია, გაუჩნდება ძალიან ბევრ ადამიანს. აი, სასკოლო პერიმეტრის ან მსგავსი დაწესებულების კონტროლი არის მოსწავლეთა და პედაგოგთა ცხოვრებაში ჩარევა? ესე კონკრეტულად შეგვიძლიათ თქვათ, ესე მკაფიოთ, რომ ეს არის პირად ცხოვრებაში ჩარევა? გარკვეული ბალანსი, რა თქმა უნდა, უნდა იყოს დაცული, თუმცა დღეს მოქმედი კანონმდებლობა განსაზღვრავს მიზნებს და მხოლოდ ამ მიზნებით არის დასაშვები ვიდეო თვალთვალის განხორციელება. თუ ესე თუ ის ორგანიზაცია იქნება ეს სასკოლო დაწესებულება, საჯარო თუ კერძო, მხოლოდ ამ მიზნებისთვის განახორციელებს ვიდეო თვალთვალს, შესაძლოა ეს ჩაითვალოს ლეგიტიმურად, თუმცა ამასთან ერთად ასევე აუცილებელია სხვა წესების დაცვა. სუბიექტებს უნდა ქონდეთ ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ მათი მონაცემები ვიდეო თვალთვალის მეშვეობით მუშავდება და ამის უზრუნველყოფა შესაძლებელია გამაფრთხილებელი ნიშნების თვალსაჩინო ადგილას განთავსებით. პედაგოგები წერილობითი ფორმით უნდა იყვნენ ინფორმირებული, თუ მათ სამუშაო ადგილზე მიმდინარეობს ვიდეო თვალთვალი. ერთობლიობაში ის წესები, რასაც პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონი ადგენს ვიდეო თვალთვალთან მიმართებაში, უნდა იყოს დაცული, რათა მონაცემთა დამუშავების პროცესი ვიდეო თვალთვალის მეშვეობით ჩაითვალოს კანონიერად. სოფო, საინტერესო, ვიდეო მონიტორინგის შედეგად მიღებული ჩანაწერის ნახვის შესაძლებლობა ვის აქვს? ვის აქვს იმის უფლება, რომ მოითხოვოს ამა თუ იმ ადგილას გაკეთებული ვიდეო მონიტორინგის საბოლოო შედეგი? გასაგები ამ კუთხით უნდა აღინიშნოს, რომ ვიდეო თვალთვალის შედეგად მიღებულ მასალაზე ხელი უნდა მიუწვდებოდეთ მხოლოდ სათანადო უფლებამოსილების მქონე პირებს. მაგალითად, შესაძლოა ამა თუ იმ ორგანიზაციაში განისაზღვროს ერთი პირი, ვისაც ექნება წვდომა მსგავს ჩანაწერებზე. სასურველია, რომ ეს ყველაფერი იყოს განსაზღვრული რაღაცა კონკრეტული გეგმის სახით თავად მონაცემთა დამუშავებელი ორგანიზაციის მხრიდან, მათ შორის უფლებამოსილი პირები, ვისაც მიუწვდებათ ხელი ამგვარ ჩანაწერებზე, იყოს დადგენილი რაღაცა შიდა რეგულირებით აქტით. ქავატანს სოფო, საინტერესოა, აი ქუჩაში საცხოვრებელ კორპუსში, აი უსაფრთხოების მიზნით მაგალითად, თუ აქვს ჩვეულებრივ ადამიანს მოითხოვოს ვიდეო თვალთვალის დაწესება, თუნდაც აი
ნებისმიერ ჩვენი საცხოვრებელი სახლის მაცხოვრებელს თუ აქვს ამის უფლება, რომ მოითხოვოს და არ გაითვალისწინოს სხვისი აზრი, მაგალითად. Я საცხოვრებელ შენობაში ვიდეო თვალთვალის წესებთან დაკავშირებით ოდნავ განსხვავებული რეგულირება არის. საცხოვრებელ შენობაში ვიდეო თვალთვალის სისტემის დაყენება შესაძლებელია ფინის მესაკუთრეთა 2/3-ის გადაწყვეტილებით. ანუ უმრავლესობამ უნდა გადაწყვიტოს, რომ იყოს. შესაძლებელია შესასრულის და საერთო სივრცის მონიტორინგი, სხვა ფინის მესაკუთრის მონიტორინგი თავად ამ პირის გადაწყვეტილების ან თანხმობის გარეშე კანონის თანახმად დაუშვებელია. აი ქუჩაში რა ხდება, როდესაც ჩვენ ხედავთ მაგალითად ჩვენს ქალაქში ძალიან ბევრ ადგილზე არის გამოკრული აბრა, რომ მიმდინარეობს ვიდეო მონიტორინგი. აი ამ შემთხვევაში რამდენად აქ მოქალაქეს იმის განცდა, რომ მას ყოველწამიერად ნებისმიერ ადგილზე უთვალთვალებენ. და ეს არის თუ არა პირად ცხოვრების ხელყოფა და ჩარევა მის ცხოვრებაში? ქუჩაში ვიდეო თვალთვალის წესებთან დაკავშირებით ასევე განსაზღვრულია ის მიზნები, რომელიც შესაძლოა იყოს საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა, დანაშაულის თავიდან აცილება და ასე შემდეგ. გამამრთლებელი ნიშანი არის ის მექანიზმი, რითაც ამ შემთხვევაში სუბიექტი ინფორმირებულია მისი მონაცემების დამუშავების თაობაზე და აღნიშნული უზრუნველყოფს მისი მონაცემების, ანუ მისი უფლებების მიმართ პატივის თემას. სწორედ ამიტომ არის განსაზღვრული კანონით თვალსახად ვალდებულება, რომ განთავსებული იყოს გამართლებელი ნიშანი. სოფოს სკოლის დიახ, სკოლაში არსებულ ვიდეო მონიტორინგს რომ დაუბრუნდეთ, მშობლების პოზიციაა საინტერესო, მათვე ხდებათ იმის უფლება, რომ ნახონ ვიდეო ჩანაწერი. დიახ, ამ შემთხვევაში, როცა საკითხი ეხება ბავშვის უფლებებს, მშობლებიც იმ უფლებებით არიან აღჭურვილი, რითაც თავად ბავშვები. შესაბამისად, ნებისმიერი მშობელი ინფორმირებული უნდა იყოს მისი შვილის უფლებების თაობაზე, მათ შორის ვიდეო თვალთვალის მიმდინარეობის ფარგლებში, რა მონაცემები მუშავდება, როგორ გაწვდის და ასე შემდეგ. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ამ საუბრისთვის, ინფორმაციის მოწოდებისთვის. სოფო შამუკია, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი, აპარატის იურისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.